ჩემო მეგობრებო, 2008 წელს ჩვენმა მტერმა იცოდა კარგად რას აკეთებდა, როცა საქართველოს შუაში წყვეტდა და როცა გორში შემოვიდა. მან ძალიან კარგად იცის რა არის გორის ფასი. მაგრამ მან შეძლო ტრასის გადაკეტვა, მაგრამ ვერაფერი ვერ უქრა გორელების გამბედაობას, გორელების გმირობას, გორელების განსაკუთრებულობას. როდის იყო ჩვენთვის ვინმეს დამპყრობელს რამე უპატიებია? ის არასოდეს არ გვაპატიებს იმას, რომ ჩვენ თავისუფლება გვიყვარს. ჩვენი გამარჯვება იქნება, რომ ჩვენი ქვეყანა ავაშენოთ ისე, რომ ვერასდროს ვეღარავინ ვეღარ გაბედოს იგივეს გაკეთება, რაც იყო რამდენიმე წლის წინ. როდესაც ვლაპარაკობთ იმაზე, რომ ჩვენ გვექნება 1000 ლარიანი ვაუჩერები, რომ ჩვენ გვექნება უკეთესი დასაქმება, რომ ჩვენ გვექნება საყოველთაო სამედიცინო დაზღვევა. რაც მთავარია, რომ ჩვენ აღმოფხვრით სიღატაკეს. ერთხელ და სამუდამოდ საქართველოში არ შეიძლება საქართველოსთან ნიჭიერი ერი იყოს ესეთი გაჭირვებული, როგორც ბევრი ადამიანია ჯერ კიდევ. ამიტომ ბევრი წავიდა წინ, მაგრამ ვინც არ წავიდა წინ, არავის არ დავტოვებთ უკან. ყველამ უნდა ჩავყიდოთ ხელი და არც ერთი ადამიანი არ უნდა დარჩეს იმ წარმატების მიღმა, რომელიც მთელი მსოფლიოს დასანახად აქვს საქართველოს. სარგებელი უნდა ნახავთ ყველა ქართულმა ოჯახმა, ყველა ქართველმა ოჯახმა, ყველმა უკრებილ ყველა ადამიანმა. ჩვენ ბავშვებს ჩვენ უნდა გადავცეთ ბევრად უფრო მაგარი საქართველო, ბევრად უფრო მაგარი ჩვენი ქალაქები. ჩემო მეგობრებო, მე ხო ვიცი რომ აქ ყველა გორელია, მე ხო ვიცი აქ ქარლელებია, მე ხო ვიცი რომ კასპელები არიან, მე ხო ვიცი რომ ყველა მთელი ქართლის ხალხია ერთად. ხაშურლები არიან. გორის სახელი ყველამ გაიგო, მთელ მსოფლიოს ვასწავლეთ ზებირად სამწუხაროდ ჩვენთვის 2008 წელს იმ უბედურების გამო რაც დაგვატყდა. ახლა ჩემი ამბიცია არის, რომ გორი ვასწავლოთ მთელ მსოფლიოს, ოღონდ როგორც სიმბოლო, არა უბრალოდ მსხვერპლის და გრევის, არამედ სიმბოლო ფერფლიდან აღმდგარი ფენიქსის, სიმბოლო აღშენებლობის, სიმბოლო ახალი საქართველოსი, ახალი ამაყი, წელგამართული, თანამედროვე ევროპული წარმატებული ქვეყნის და ამას ჩვენ ყველანი ერთად მივახცევთ. ძალიან მაგარი ახალი თაობა მოდის. თავისუფლებაში დაბადებული და გაზრდილი და ისინი იცხოვრებენ ბედნიერ საქართველოში. დიდი მადლობა მეგობრებო რომ მომწონთ, ჩვენ გავიმარჯვებთ. მადლობა.